ცხრე არხის მაუწყებლობის მიღება თბილისის მოსახლეობას უკვე ჩვეულებრივი სატელევიზიო ანტენითაც შეუძლია. ამისათვის საჭიროა ხელახლა მომართოთ თქვენი ტელევიზორები და მეცხრე არხის სიგნალი დაიჭიროთ. მეცხრე არხს სტერეო პლუსი კონტრაქტის საფუძველზე ავრცელებს. ამავე პრინციპით მას ჩართული აქვს სხვა ტელეკომპანიების, თუმცა მას შემდეგ, რაც მეცხრე არხი ჩაერთო, სტერეო პლუსის ხელმძღვანელობას ანძაზე ტექნიკური პერსონალის გამოცვლის საშუალებას არ აძლევენ. მინდა ძალიან რომ არ იყოს მიკერძოებული და ძალიან მინდა რომ სიმართლე გავიგო და მე ვიცი დარწმუნებული ვარ რომ მეცხრე არხი ამას გააკეთებს. ნათელა გიგიტაშვილი მეცხრე არხს ვერ უყურებდა. სასურველი არხის დაჭერა ტელევიზორში ჩვეულებრივი ანტენით რომ შეეძლო გუში საღამოს მეზობელმა უთხრა. ველოდები იმას რომ ჯერთი ვიცი რომ სიმართლეს იტყვეს. და სიმართლე ყველაზე კარგი რამეა ამ ქვეყნად. მეცხრე არხი თავის ტელევიზორში ჯერ ვერ დაიჭირა, თუმცა დეტალებში გარკვევას როგორ უნდა ჩაერთო მეცხრე არხი მეგობრის განცდილობს. ჯერ გამიხარდა საერთოდ რომ გაიხსნა მეცხრე არხი, ისე როგორ მეცხრე არხის გულშემატკივარი და მერე კი ჯერა რომ იქნება ქართული სიტყვის სადარაჯოზე და ველოდები ძალიან ბევრ სიახლე, ძალიან ბევრ მართავს. 4 ივნისის საღამოდან ტელეკომპანია მეცხრე არხი მეტრულ სიხშირეზე გავიდა. ამ სიხშირეზე მაუწყებლობის დაწყება ტელეარხმა კომპანია სტერეო პლუსთან გაფორმებული კონტრაქტის საფუძველზე შეძლო. საქართველოში დღეს შეიძლება ესეთი რაღაც ხდებოდეს, რომ ვიღა დაუკითხავთ სპეციალური რაზმები შედიოდნენ ტელევიზიებში. ამ ტელევიზია ატერორებდნენ იქ ხალხს, ყრიდნენ გარეთ. მე პატრონეს არ ეძლეოდეს საშუალება და უფლება რომ მივიდეს, მივახლოვდეს თავის ქონებას. მეცხრე არხის მეტრულ სიხშირეზე გასვლის შემდეგ სატელევიზიო ანძაზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა სტერეო პლუსის ტექნიკური ჯგუფი, რომელიც დღეს დილით მეორე ცვლას უნდა შეეცვალა, თუმცა ამის უფლება სტერეო პლუსის თანამშრომლებს ანძის ადმინისტრაციამ არ მისცა. ანძასთან მთელი დღის განმავლობაში არ უშვებდნენ ჟურნალისტებსაც. ამერიკა დაცვის ხელმძღვანელმა და მითხრა რომ 12 საათის შემდეგ ჩვენი წესდებით აკრძალულია უცხო პიროვნების ყოფნა ანძაზე და თქო დატოვოთ ანძა და ჩვენი ხელმძღვანელის დაჟინებული მოთხოვნით მაინც დაგვტოვეს დილა. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ კომენტარს არ გააკეთებენ, სანამ საკითხს საფუძვლიანად არ შეისწავლიან.